აი ეს არის ის მომენტი, როდესაც ადამიანების უმრავლესობას უჩნდება ფიქრი, რომ იქნებ დავრუნდეთ, მაგრამ არავინ არ აღიარებს. არაფერიც. აი არ აღიარა. ვაგზავნებ. აი ეს უკვე ის მომენტია, რომ ხმამაღლა გააჟღერეს, რომ იქნებ ჩანჩქერი არ არის და ტყუილად მივდივართო. მაგრამ ჯერ მაინც მიდიან. ნახევარ საათში უკვე ამ სამიდან ერთ-ერთი იტყვის ხო არ მივბრუნდეთო. რომელი იქნება ის ერთ-ერთი გააკეთეთ თქვენი არჩევანი. აბა გაიმეორე რას იძახი გვანცა? როგორც მოსალოდნელი იყო, ბრუნდებიან უკან იმედგაცრუებულები. მე მივდივარ წინ. იმედით სავსე, აი ეს ზვავ-თოვლა უნდა გადავიარო და აი აქ არის ჩანჩქერი. აი ხა თქვენ ვერ გაიგებთ, მაგრამ ხმა ისმის უკვე. აქ არის რა. აბა არაფერი არ არის. არ არის ჩანჩქერი. სად არის ჩანჩქერი? კაი. ეგ არის ჩანჩქერი. წავედით. ვნახოთ ერთი რა ჩანჩქერია. აი ეს არის ხადას დიდი ჩანჩქერი. აი ამისთვის ვიარე. არ ჩანს ახლა ამდენი თუ აქ უნდა იყოს ჩანჩქერი და არ ჩანს. ეს ვიდეო თუ ავა 653 ლაიქზე, აი მაშინ თავით, ოღონდ ჩაფხუტს დავიხურავ, შევსრეალდები და იქ განახებთ სადაც გამოვალ, აბა თქვენ იცით. ეხლა იქ უნდა ავიდე მაღლა. თუ ფიქრობთ, რომ საქართველოში არის ჩანჩქერი, რომელზეც მე არ ვარ ნამყოფი, მომწერეთ და ერთ კვირაში მიხილავთ მე იმ ჩანჩქერს. აბა. აი ამ ჩანჩქერს რაც შეეხება, არავის გირჩევთ აქ მოსვლას. ყველაზე ბანალური ჩანჩქერი, ხადა, ხადას დიდი ჩანჩქერი, დიდი არაფერი არ არის.